თავდასხმამ თავარი არხის გადამდგებ ჯგუფზე ოცნების ეგრეთ წოდებული ტიტუშკები სოფელ სუფსაში ტელეკომპანიის გურიის ბიუროს ჟურნალისტს ლადო მენაბდეს და ოპერატორს ფიზიკურად გაუსწორდნენ. გადამდგები ჯგუფი სიუჟეტს ამზადებდა შინაგან საქმეთა სამინისტროდან გაშვებული მაღალ ჩინოსნის შესახებ, რომლის უწყებაში დაბრუნების უკან ოლიგარქის ძმა ადიკო ივანიშვილი დგას. გოჩა ჟღენტი დღეს ლანჩხუთის პოლიციის სუფსის განყოფილების დეტექტივ გამომძიებელია. ფიზიკური ანგარიშტორების დროს ეგრეთ წოდებულმა ტიტუშკებმა დააზიანეს მთავარი არხის კუთვნილი ტექნიკაც. სოფო ჭულუხაძე დეტალებით გვერდება პირდაპირ ეთერში. ახლა ჩვენ ახლა ვიმყოფებით შემთხვევის ადგილზე. აქ ამ წუთისთვის მობილიზებულები არიან სამართალდამცავები. ტერიტორია სულ რამდენიმე წუთის წინ დატოვეს სასწრაფო სამედიცინო დახმარების ექიმებმა. დაზარალებულ ჟურნალისტს მათ ჩაუტარეს სამედიცინო გამოკვლევა ადგილზე. ნაცემი ჟურნალისტი უჩივის ტკივილებს თავის არეში. მისი განცხადებით სწორედ ძირითადი დაზიანებები მას თავდამსხმელებმა მიაყენეს თავის არეში. რაც შეეხება ინციდენტს რამდენიმე წუთის წინ ამ ტერიტორიაზე, რამდენიმე საათის წინ უბრალოდ მოხდა ამ ტერიტორიაზე, ეს არის სუფსის ცენტრი, მაშინ როდესაც მთავარი არხის გურის ბიუროს ჟურნალისტი მის ოპერატორთან ერთად ამზადებდა სიუჟეტს, როგორც ვლადიმერ მენაბდე გვიყვება, მას მისთვის უცნობი პიროვნება ჯერ სიტყვიერად დაუპირისპირდა, შემდეგ ამაში უკვე ჩაერთნენ დაახლოებით ჯამში 5 პირი და მას მიაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა, როგორც უკვე ხარი ძირითადი დაზიანებები ლადომენაბდეს აღენიშნება თავის არეში, როგორც დაზარალებული ჩვენთან საუბარში ყובה, ეს იყო დაგეგმილი თავდასხმა და მენაბდის განცხადებით ეს არის ხელისუფლების მიერ ორგანიზებული. დილიდან ვარ სუფსაში, მოკლედ ვაკეთებ სიუჟეტს სუფსის პოლიციის მაღალ ჩინოსანზე, რომ ერთი ადამიანი მოვიდა ჯერ მანქანით, აქცენტში ვიდექი ზუსტად დაახლოებით ამ ადგილზე, მოგვაყენა სიტყვიერი შეურაცხყოფა, დაიწყო გინება მთავარი არხის მისამართი, შემდეგ გარკვეული პიროვნებების მისამართით, შემაფურთხა სახეში და დამარცხა რა და ერთი ადამიანი იყო, მოუკიდე ამას ხელი და მივაბრუნე უკან მანქანისკენ და ამ დროს 4 ადამიანი დაგვესხა თავზე, რომელიც მზად იყო ეტყობა მოვლენების განვითარებისათვის და ნუ მოგვაყენე ფიზიკური შეურაცხყოფა, შემდეგ კამერა დაამსხვრიენ. უკავშირე პოლიციაზე სიუჟეტს და ფიქრობ, რომ ეს ხალხი არიან პოლიციასთან აფილირებულები და პოლიციის დავალებებს ასრულებენ, მე ამას უკავშირებ. ნაცემი ჟურნალისტი ჯერჯერობით გამოკითხვაზე არ გადაუყვანიათ, არც შინაგან საქმეთა სამინისტროს გაურცელებია მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით რაიმე ოფიციალური ინფორმაცია, როგორც ლადომენაბდე ჩვენთან საუბარში ამბობს, მას ამ ხელისუფლების პირობებში მომხდარი ფაქტის ობიექტური გამოძიების იმედი არ აქვს.